ეს ქართულად დაწერილი რვეული, რომელსაც ავტორისეული სტილისა და საერთოდ ჩანაწერის თავის თავადობით შენარჩუნებით ვაცნოთ მკითხველს, ვერტმფრენის კატასტროფის ადგილზე საკენში იპოვა სვანმა გოგონამ ნანა სიდიანმა. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რათა ქვეყანამ გაიგოს ამ უცნობი გოგონას ამბავი, ვინაობა იმ ადამიანებისა, რომლებიც მასთან ერთად დაიღუპნენ. და ამით ერთგვარ ხარკს გავიღებ 18 წლის უმანკო აფხაზი გოგონას წინაშე იმ სიკეთისთვის, რომელსაც ასე უხვად გასცემდა იგი, ტრაგედია უცნობი გოგონასი, რომელმაც დაგვიტოვა ეს დღიური, თანაბრად განეკუთვნება როგორც ქართველებს, ისე აფხაზებს. ო ღმერთო, ისმინე ვედრება ჩემი. ოი უფალო ღმერთო, მამაო ჩვენო ზეციურო, პატრონო, მწყემსო ყოველთა მიწიერთა. რა შეგცოდა მოდგმამ კაცთაგან ეგეთი, რომ გახადა ერთმანეთსა სისხლის მსმელად და ხორცის მჭამელად? რა შეგცოდა ღმერთო მეუბედურმან ასეთი, რომ ერთმანეთის ხელით დამიხოცო უნდა ჩემი საყვარელი ძმა ნიკო და თემური, შურა დედა და ჩემი მშობლიური დედა, ერთად გაზრდილან, გათხოვებს ერთ კუთხეში გადაუწყვეტიათ. მე და ჩემი ძუძუმტე ნიკო ერთ კვირაში დავიბადეთ, ერთითვისაც არ ყოფილა, როცა უფალმა წამართვა დედაც და მამაც. მე და ჩემი უფროსი ძმა თემური დავჭით ობლად, მამა შახტების აფეთქებაში მოყვა, დედა მანქანი დაიღუპა. ბიძებს წავუყვანი ვართ გასაზრდელად, მე და ნიკოს დედა შურას მკერდი დაძმურად გავიყვია. რომ წამოვიზარდეთ ბიძებს, ბევრი უცდიათ ჩემი გადაყვანა, მაგრამ მე იმდენად ყოფილ ვარ შეზრდილი ნიკოს და თამუნას, რომ ვერავინ ვერ შეძლო მოეწყვიდა ჩემი გული ამ ოჯახისთვის. ქართულ სკოლაშიც მათი სიყვარულით მოუხდი. ჩემთან ხშირად დადიოდა თემური და მისი დახმარებით ვეუფლებოდი მშობლიურ ენას. 10 წლის შემდეგ მე უკვე ზემოთ დავიწყე სიარული მათთან და ჩემი სისხლის სითბო და სიტყბო დღითი დღე იზრდებოდა და იზრდებოდა ჩემს ცხოვრებაში. მალე მე შევამჩნიე, რომ მიამაყებოდა ჩემი ეროვნება, მომწუნდა ჩვენი ერის სიდინჯე და თავდაჭერა, ახალგაზრდებისაგან უფროსების პატივისცემა. მაგრამ მიხაროდა, რომ მე ვითვლებოდი როგორც საქართველოს მოქალაქედ, ისე აფხაზ ქალიშვილად, და არ ვიფიქრებდი არასდროს, რომ დღევანდელი დღე მოესწრებოდა ჩემს საამაყო კუთხეს. 18 წელი ისე გავიდა ჩემი ძიძის ოჯახში, ერთი სიტყვაც არ მახსოვს ეთქვათ რამე დამამცირებელი აფხაზების მიმართ. პირიქით, ყოველთვის აქებდნენ და ადიდებდნენ ამერს. და დღესაც, ღმერთო, შენ დაუბრუნე ის ნდობა და სიყვარული სოფლიოს ყოველ კუთხეში საქებ და სადიდებელ ორ პატარა ერს. 14 აგვისტო. რომ ვიცხოვრე ორი საუკუნე დღეიდან, არასოდეს არ ამოიშლება ჩემი მეხსიერებიდან ეს დღე. აქ დაიწყო ჩემი ტანჯვა და წამება. ამ დღეიდან ჩემს სახეს არ დაკარებია ერთი უბრალო ღიმილიც კი. ყოველ ღამე შიში და ლოცვაში ვათენებ დილას. დილით მუხმოყრილი ვევედრები ღმერთს შეიწყალოს მონამისი და დაუბრუნოს დაკარგული ბედნიერება. ნიკო და თამუნა როგორც ყოველთვის დღესაც ცდილობენ გამამხიარულონ, მაგრამ ვერაფერს ხდებიან. 28 ნოემბერი. როგორც იქნა მოვიცალე. მოვნახეთ, რომ გამეცნო თქვენთვის ჩემი ვარამი. მე უკვე არა ვარ ქართველის ოჯახში. დაუნდობელმა სისხლის ღვამ დამიკარგა ყველა. არ ვიცი ცოცხალი არიან თუ არა. ქართველთან ნასრულმა ცეცხლმა შუა ღამით წამოგვაგდო საწოლიდან, ღამის წყდიადიდან და შემზარავი ჯოჯოხეთურ წივილ კივილიდან უცნობი მამაკაცის ხელმა გამიყვანა. მას შემდეგ ჩემი ძიძის ოჯახზე არაფერი ვიცი. ჩემი გადამჩენი აფხაზი ეროვნების იყო. დღეს მე ხიზნულთა წრეში ვარ. ყოველდღიურ შიშსა და ბომბას შევეჩვიე. ახლობლების დაკარგვას კი ვერაფრით. ყოველდღე ცრემლით გავყურებ დანგრეულ ჩვენს უბანს, ვათვალიერებ ხალხს. იქნებ თემურის ან ნიკოს მოუკრა თვალი, მაგრამ დღემდე ვერაფერი გამიგია. დღეს იშვიათი ამბავი მოხდა შტაბში. 18 წლის ვაჟმა თავი მოიკლა. მკვდარს ხელში სისხლიანი სურათი ეჭირა. სურათიდან ლამაზი გოგონა იყურებოდა. სურათს რუსულად ეწერა მაპატიე ეკა, მეტი აღარ შემიძლია. გავიგე ეს ბიჭი ქართველ მეზობელ გოგონაზე იყო შეყვარებული. ახლობლები ყველა გასულ დღეში მიუბარებია მიწისთვის. ზოგიერთ მაისიც კი მოჭორა მის შეყვარებული გადამთიელებისგან იყო გაუპატიურებულიო. ამ დღეს ხალხში ხშირად ისმოდა წეული არ ძიმბას წელა. მე კი გულში ამინს ვიძახოდი. საღამო შტაბში ორი აფხაზი ძმა იქნა დახვრეტილი, რაღაც ამბის გატანე ედებოდა ბრალად. მათი ცოდვით ახლაც ვერ მოვსულ ვარ გონს. ღმერთო დიდებულო, შენ მოუღე ბოლო ამ ჯოჯოხეთს. ამინ.
29 ნოემბერი. თამუნა და დედა შურა დღეს ვიტირე. ნაცნობმა მითხრამათი დაღუპვის შესახებ. ო ღმერთო, შენ შემინახე თემური და ნიკო მშვიდობით, რომ ჩემ ცხოვრებას რაიმე აზრი ქონდეს. ქართველთა მხრიდან შეტევები გრძელდება. ყუმბარის ბათქი უკვე არავის აკვირვებს. არც შიშს გამოხატავს ვინმე. ჩემთვის სულ ერთია სიკვდილი და სიცოცხლე. ჯიშამოსაწყვეტი გადამთიელების ყოველღამიდელი სიმღერები მიკლავს გულს. აუტანელ ზიზღს მგრივს მათი ხარბი და დაჟინებული მზერა ჩემი დაძონძილი ხალათის მკერდთა საკინძეებზე. ნეტავი დამთავრდებოდეს ან სიკვდილით, ან სიცოცხლით ეს ჯოჯოხეთი. 30 ნოემბერი. დღე იყო ძალზედ ჩემზარავი. ამ დღეს დაიმარხა 18 აფხაზი მეომარი და ვერტმფრენით გაიგზავნა 13 გადამთიელის ცხედარი. მათ გაგზავნამდე გადამთიელებს 15 ქართველი ტყვე უნდა დაეხვრიტათ, მათ შორის ერთი სვანი ვაჟკაცი, რომელიც სილამაზით ძალიან ჰგავს ნიკოს. ჩემი მუდარითა და ბიძაჩემის ავტორიტეტით იქნა გადარჩენილი. მე მუხმოყრილი ვეხვეწები ბიძაჩემს არ დაეხვრიტათ ეს მზესავით ვაჟკაცი. ის გადმოიყვანეს ხელშეკრული, ჩინსის შარვალი და შიშველ მკერდზე ხუჭუჭათმა ფართე მხრები და მშვიდი სახე ისე შვენოდა, ვინ შეძლებს ნეტა. ის გამოდიოდა მშვიდად თითქოს და დასახვრეტად კი არა ნადიმზე ეპატიჟებიანო. მან გარშემო მიმოიხედა, თითქოს ნაცნობს ეძებსო და მზერა ჩემზე შეაჩერა. მომეჩვენა შველას ჩემგანელოდა. გადამთიელებმა მის თვალწინ დახვრიტეს 14 ქართველი. ამ დროს ის ცას შეხურებდა, თვალს არიდებდა მსანახაობას. დახვრეტილებში ისეთი ახალგაზრდები ერივნენ, რომ მთელი ღამე თვალი არ მომიხუჭავს. სადღაც გულის სიღრმეში მიხაროდა, რომ ერთი მაინც გადავარჩინე. სულ თვალწინ მიდგას მისი მშვიდი მზერა. ჩემგან მისი გადარჩენის მიზეზიც სწორედ ეს იყო. ამ მზერამ გააბედინა ჩემს გულს მეთხოვა მისი გადარჩენა. ნეტავ მომცეს ღმერთმა იძალა, უშველო დავაბრუნო გულუშიშარი ვაჟკაცი თავის ოჯახს. 3 დეკემბერი. თემურზე და ნიკოზე კვლავ არაფერი ვიცი. ვერ გამიბედია საკუთარი გულისთვის მათზე ცუდის ფიქრი. ო ღმერთო, შენ დაიფარე ყოველგვარი უბედურებისგან. ჩემს საზრუნავს დღეს კიდევ ერთი საზრუნავი დაემატა. შტაბში მოიყვანეს 8-9 თვის ბავშვი ქართველის ოჯახიდან. მშობლები და ახლობლები ომის ქარცეცხლს უმსხვერპლია. უფროსებმა ახალგაზრდა ქალებს შესთავაზეს ბავშვის დედობა. ყველა მოარი განაცხადა, ჩვენ ჩვენი გვიჭირსო. ბავშვი მთელი ძალით გაჰყიოდა, ითხოვდა დედასა და საჭმელს. ქალები ზოგი ზიზღითაც კი შეხურებდა ამ საცოდაობას, ზოგი ქალი ტიროდა მისი ცოდვით, ახლოსაც კი არ ეკარებოდნენ იმის შიშით ბოლომდის მიარ დამჩესო. ყველამ გაკვირვებით შემომხედა, როცა 18 წლის გამოუცდელმა ქალიშვილმა ბავშვი გულში ჩავიხუტე. ბიძამაც ჩავიდღე დამაყენა, მაგრამ მე არ დამეშალე. უკვე ღამის 3 საათია, პატარა ნიკოს მშვიდად ძინავს. მე კი ისე გულოცულობ. ღმერთო, შენ შემინახე ცოცხალი ჩემი ძმა ნიკო და თემური. შენ დაუფრონე თავის ოჯახს უცნობი ტყვე, სვანი ვაჟკაცი და მომე იმდენი ძალა გამომგზავრდო ჩემი პატარა ნიკო, როგორც გამომზადა მე ცხონებულმა დედაშურამ. 4 დეკემბერი. ჩვენს ქალაქში ბევრი ქართველია დარჩენილი. შიმშიმაშია წუხა ეს საწყლები. ზოგჯერ ვეხმარები შეძლებს დაგვარად შტაბში მოპარული პურით, მაგრამ ეს ზღვაში წვეთია. დღეს ქართულ მამაკაცთა ჯგუფმა უფროს მოაკითხა, შესთავაზეს პური და იარაღი მოგოცი და თქვენთან დავდგებითო. მე შტაბის გაეცინა და უპასუხა, ახლა მშიერიხართ და ერთგულებას მეფიცებით, გაძღები ტყვიას დამეშენთო. ჯგუფს ერთი კაცი გამოეყო და მე შტაბეს უთხრა, გამოგცადე ბატონო და თუ გიღალატებ ცოლშვილით საწაგილოთო. მე შტაბის უფრო გაეცინა და უპასუხა, ის აფხაზი, ვინც აფხაზ ტყვიას ესურის, არც ქართველის ძმა იქნება და ქართველიც ქართველზე მონადირე ჩემი ერთგული არ იქნებაო. უფროსის ამ პასუხმა ხალხი მოთოკა და დაშლა დაიწყეს. მე შტაბემ შეაჩირა და უთხრა, მოეტანა ცია და დაჰპირდა დახმარებას. გადამთიელები შეეკამათნენ, დახმარება კი არა ამოწყვეტა, უნდა მაგათო განაცხადეს. მე შტაბის კვლავ გაეცინა და უპასუხა, აფხაზეთში არის შემორჩენილი კუთხეები, სადაც ქართველები ინახავენ ჩვენს ხალხს და იმათ მადლზე ჩვენც უნდა დავეხმაროთ ამათო. აღტაცებული დავრჩი უფროსით პასუხით, იმედი იმისა, რომ კვლავ გაიბნება ამ ერთთა შორის სიყვარულისა და ნდობის ქსელი. ღმერთო, შენ შეუწყვი ამას ხელი. ამინ. 7 დეკემბერი. ჩვენი ქალაქის ვარამი დღითი დღე იზრდება. აციუდა, ჩამოთოვა და უმაც ახლოს მოიწია. ნიკოზე და თემურზე არა ისმის რა, გარდა ჭორისა თითქოს ნიკომ იარაღს მოკიდა ხელი და ფრონტ შეუერთდა. თემურზე კი მეჩვენება ძიძა მიმალავს რამეს. პატარა ნიკო შეეჩვია თავის ბეცსა და ახალ დედას. ჩემს ცხოვრებასაც გაუჩნდა ერთი მიზანი. მე უკვე დედა ვარ და სიკვდილის უფლება არ მაქვს, სანამ ნიკო არ მონახავს ნამდვილ დედას. თუ უფალმა ინება. პატარა ნიკოს სიყვარულმა უბნავ შემიმსუბუქა ჩემი უბედურება. ყველას უკვირს ჩემი სიმარჯვე ბავშვის მიმართ და
ზოგიერთი მეხმარება კიდეც. გადამთიელებმა ტყვეები მოყარეს. მათში 13 წლის ბიჭი და 16 წლის გოგონა ცერია. ბიჭუნა ტიროდა, გოგონა ცდილობდა დაემშვიდებინა, თვითონ კი იცრემლებოდა. ერთი ეშმაკის მსგავსი გადამთიელი, რომელიც ქალების ტილად ითვლებოდა შტაბში, თვალს არ აშორებდა მათ. გოგონას ბავშვურ სახეს ქალწულობის იერი დაჰკროდა. გადამთიელმა მახინჯმა თავის ბიჭებს გადაულაპარაკა. ბიჭებმა ბავშვები მახინჯის ოთახში შეიყვანეს, ტყვეები კი ორმაში ჩაამწყვდიეს. ბიძასთან ხვეწნამ რომ არ გაჭირა, გადამთიელის კარი აცრემლებულმა შევანგრიე. გულამოსკვნით მტირალ გოგონას მახინჯი ხელებით უალერსებდა. ბიჭუნა კუთხეში ზურგით იჯდა და შეშინებული სულყუნებდა. მხეცო, ვუყვირე მახინჯს და გოგოს ხელი მოვკიდე, რომ ოთახიდან გამომეყვანა. გადამთიელი ცალი ხელით მწვდა, მისკენ მიმიზიდა. კბენით გავუსყლდი ხელიდან და თავში სკამი დაუშვი. მხეცის თვალებში ცოფმა ამოხეთქა. არ ვიცი რით დამთავრდებოდა ეს ყოველივე უცებ კარში მასიკი რომ არ შემოსულიყო, რომელიც შტაბში გამოირჩეოდა თავისი გულკეთილობითა და გულადობით. მახინჯი გადამთიელი მიხვდა, ფეხზე შეყენებულ თოფთან ხუმრობა არ გაუვიდოდა. ბრაზი ნერწყვივით გადაყლაპა. ბავშვები ჩემთან გადავიყვანე და ბიძა დავითანხმე გათავისუფლებაზე. ღამით მახინჯმა და მასიკმა ეჩხუბეს, სადაც ბუნტი მოხვა და შტაბის უფროსმა ძლივ შეაჩერა შიგნით ომი. 9 დეკემბერი. პატარა ნიკოს მომავალმა ბიძა ჩემი შეაფიქრიანა. დღე-დღე იმას ჩამჩიჩინებს, გადაუფრინდა ვერტმფრენით ნათესავებთან ადლერში, მაგრამ მტკიცე უარზე ვარ. სულ იმის შიში ვარ, იქნებ ნიკო მოიყვანონ ტყვედ. შიშით ვერ გადამიწყვეტია წასვლა. ამ დღეს შტაბში გლოვა გამოცხადებული გუდაუთიდან ცუდი ცნობების შედეგად. ამას ისიც დაემატა, რომ ბესლახუბის ფრონტიდან სამი ცხედარი მოასვენეს. პირველი მახინჯი გადამთიელისა იყო, მეორე უცნობის, მესამე ზეწარი უფროსმა ხელის კანკალით გადახადა, რომ ყველას დაენახა. ეს კეთილი მასიკი იყო, ვიტირე მაგრად. მიყვარდა ეს ვაჟკაცი, როგორც ძმა. ღმერთო, შენ შეუნდე საწყალს, თუ რამე ცუდი ჩაუდენია თავის ცხოვრებაში. შენ მიიღე უფალო მისი წმინდა სული. ამინ. ხალხში ლაპარაკსაც მოვკარი ყური, თითქოს და მასიკი მახინჯმა გადამთიელმა მოკლა. გადამთიელი კიდევ მასიკმა, სანამ სისხლისგან დაიცლებოდა, მაგრამ ამის აღიარებას უფროსობა ერიდებოდა. 13 დეკემბერი. დილიდან წვიმიანი ამინდი იდგა. მთელი ღამე გასაფრენად ვემზადებოდი. ბავშვი დავაძინე და მოსაღამოვდა კიდეც. ლოცვა რომ მოვამთავრე, ნიკოს მიუწექი, რომ ალერსში ჩემი თავი დამიწყებოდა. ტანზი არ გამიხდია, რადგან თემურს ველოდებოდი. კარზე ფრთხილი კაკუნი შემომისმა. ფეხაკრებით კარი გავაღე. თემურის უკან ორი ვინმე დავლანდე. ო ღმერთო, დაილოცოს განგება შენი. ბედნიერი ვარ შენი წყალობით. ჩემ სიხარულს საზღვარი არ გააჩნია. დღეს ჩემს გვერდით არიან ჩემი ნიკო და თამუნა, ჩემი თემური და პატარა ნიკო. დედა შურას სიკვდილი მართალი გამოდგა, მამის შესახებ კი არაფერი იცოდნენ. სანამ ნიკოსა და თამუნას, ჩემს პატარა ნიკოს გავაცნობდი, თემურმა ბიძისაგან კიდევ ერთი სიხარული მოიტანა. ხვალ ადლერში ყველა ერთად გავფრინდებოდით, ხუთივე და ვიცხოვრებდით ხიზანთათვის გამოყოფილ ბინებში, სანამ მომის ქარიშხალი არ ჩადგებოდა. გვიან ღამე დავწერე ეს ყოველივე, უკვე ყველას ძინავს. ჩემს გარდა მე ძილი არ მეკარება. ბედნიერებამ გამომაფხიზლა. ღმერთო მადროვე და არ წამართო ეს ბედნიერება. თემურს და ნიკოს ერთმანეთ ჩახუტებულებს ძინავთ თემურის საწოლზე. ღმერთო, ასეთი ჩახუტებული მანახე ჩემი საქართველო და აფხაზეთი. თამუნა პატარა ნიკოს ჩახუტებია. ახლა დავული ყველას, გადავკოცნი მათ და მეც ბედნიერი დავიძინებ თამუნასა და პატარა ნიკოს გვერდით. გმადლობ უფალო ამ ბედნიერებისათვის, არ მოუშალო ყველა მართალ კაცს ასეთი სიხარული. ხვალ საღამოს ადლერში ვიქნები და მოწყვეტილი ვიქნები ამ ყოველდღე უჯოჯოხეთს. გული მხოლოდ იმაზე მწყდება, რომ იმ სვან ჭაბუკს ვერაფრით ვერ დავეხმარე. ახალგაზრდა დაძმა კი დაჭილ აფხაზ ბიჭებში გაცვალეს. ბიძიას ბევრი უხეწი იმ სვანს დახმარებოდა, მაგრამ არაფერი გამოვიდა. მითხრა, ეს ბიჭი გუდაუთში გაცვლაზე გვჭირდებაო. 14 დეკემბერი. ვუცდით ვერტმფრენს. ურიცხვი ხალხი ირევა. ემზადებიან გასაფრენად. ზოგს უხარია, ზოგს ეშინია, ზოგს კიდეც ცრემლი მოსდის. ენანებათ ახლობლების მოშორება. მეც ვიცრემლები, რაზე არ ვფიქრობ, მაგრამ მთავარი საფიქრალი მაინც ჩემი ქალაქის მოშორება. ო ღმერთო, გემუდარები და გევედრები, 18 წლის აფხაზი ქალიშვილი, შენ შეიბრალე და შეიწყალე ქართველი და აფხაზიერი. მოსპე ეშმაკი, რომელიც თესავს მათ შორის შუხს და სიძულვილს. დაუბრუნე ხალხს ის ნდობა და სიყვარული, რაც საუკუნეების
მანძილზე უტარებია. აპოვნინე ორთავე მხარეს იმდენი გონიერება, რომ გამოიცნო ნამდვილი მტერი და მოყვარე. ქართველის სისხლით მოსრულია დღეს აფხაზი მეომრის ულვაში და აფხაზის სისხლით ფერს იკარგავს ქართულ წინდისი. ო ღმერთო ჩემო, შენ შეისმინე დედათა კვნესა. ბავშვთა ცოდვისაგან ლამის ატირდეს კავკასიონაი. მამების ოხრით შექანებულან მთები და ზღვები. ჩადენილ ცოდვას ვერ ჩამორიცხავს დიდი რიონი. ღმერთო უფალო, შენ გამიზარდე მე ჩემი ნიკო, შენ დამიტოვე ნიკო ცოცხალი, შენ შემინახე მე ჩემი თემური, სოსო, ვარლამი, თეონა, ლია, ნონა, მადონა, შალვა, ბიძინა, ლელა, ალინა და სხვა მრავალი. შენ დაიფარე დაღუპვისაგან საქართველო და მზე აფხაზეთი, გამოჩნდა ვერტმფრენიც, ხალხს აჩქარება დაიტყო, აწი ადლერში გავაგრძელებ. ვაგრძელებ ადგილზე. ხალხი შეშინებულია, რაკეტა გვესროლეს, უაცხადებს მფრინავი. ბევრმა გადაიფიქრა წასვლა. მეც არ მიწევს გული, მაგრამ ბიძი არ მტოვებს. გონი სვანი ტყვეც მოჰყავთ. დიახ, ეს ასია. რამდენიმე ტყვეთა შორის ისიც მოჰყავთ. მალე ჩვენ ერთმანეთის გვერდით აღმოჩნდებით. გულში თითქოს მიხარია. შენ მიხედე პატარა ნიკოს უფალო, შენ გვამგზავრე მშვიდობით. ვეცდები ვერტმფრენში სვანის გვერდით მოხვდე, რომ გავიგო მისი ვინაობა. გვარი უკვე ვიცი ქეთევანისაგან. ჩხეტიანია, თავისით ჩაბარებული. დანარჩენს აწი დავამატებ. ღმერთო მშვიდობით გვამგზავრე. ამინ. გადმოცემის თანახმად ვერტმფრენის კატასტროფამ აქ შეწყვიტა დღიურიცა და აფხაზი გოგონას სიცოცხლეც. მაგრამ მისი სიცოცხლე, ფიქრები, ოცნება და ნატურა ირეკლება ჩემში, შენში, ყველა ჩვენგანში, ვისაც მასავით უყვარს საქართველო, აფხაზეთი და ჯერა მათი ხვალინდელი ერთიანობისა.